Am știut obișnuit să acumiz cursuri განაგრძობს ჩვენ პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღვება. Საქართველოს შესყიდვების სისტემა არის მკვლელი, ასე აფასებს იურისტი ბადრი ნიაური სახელმწიფო შესყიდვების სისტემას, როგორც ის ამბობს ტენდერებში გამარჯვებული კომპანიების შესრულებული სამუშაოების სათანადო მონიტორინგი არ ხორციელდება. Ნიაურის თქმით, სამუშაოების ექსპერტიზის ჩატარების ნაწილში სადავეები კონტრაქტორის მხარეს არ უნდა იყოს და უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი მესამე მხარე, რომელიც სამუშაოების კეთილს ინდიცირებას შეამოწმებს. Ვინ უნდა ამოწმებდეს ქვეყანაში შესრულებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების ხარისხს და დგას თუ არა კითხვის ნიშნის ქვეშ ინსპექტირების ორგანოების კვალიფიკაცია, სად არის მთავარი პრობლემა, რის გამო წლებია ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ვცხოვრობთ. Ანუკა ჯოხაძე არკვევდა თემის დეტალებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ანუკას აღამოჩნდება. Ეგ ამაგი მიუყვეთ პროცედურულად, როგორ მუშაობენ სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე სუბიექტები. Მარტივად რომ ახსნათ, მას შემდეგ რაც შემწყდელი ორგანიზაცია გამოაცხადებს ტენდერს და გამოავლენს გამარჯვებულს, რომელიც შემდგომში უკვე შესაბამის სამუშაოებს აწარმოებს, ვალდებულია შესრულებული სამუშაო სახელმწიფოს მიერ აკრედიტირებულ ექსპერტიზის ბიუროს დაამოწმებინოს, რომლის დასკვნაც კონტრაქტორმა შემწყდელ ორგანიზაციას სამუშაოების დასრულების შემდეგ უნდა წარუდგინოს. Შემწყდელი ორგანიზაცია სწორედ ამ დასკვნის საფუძველზე აფორმებს შემდეგ უკვე მიღება ჩაბარების შემწყდელი რეალურად ენდობა სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან აკრედიტირებულ ორგანოს, რომელსაც აქვს უფლება ობიექტზე საექსპერტო დასკვნები გასცეს. Როგორც იურისტი ბადრი ნიაური ამბობს, სწორედ აქ იკვეთება ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ინტერესთა კონფლიქტი. ნიაური გვიხსნის, რომ პროცესი უნდა ხორციელდებოდეს დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ და მიკერძოების რისკი მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. Არ გვაქვს გათავისებული, რომ ინტერესთა კონფლიქტი სწორედ ეს არის, რომ მე მიმწოდებელს არ უნდა მომეცეს შესაძლებლობა, რომ ასეთი გაფიქრების და არსებობის შემთხვევაში მოვიძიო მოკლეგზები და მივიდე ასეთ არასასურველ შედეგამდე. Ამისთვის არსებობენ მესამე პირები. Ეს არის ექსპერტიზის ბიუროები და ეს არის აუდიტორული კომპანიები, რაც შესყიდვების სისტემისთვის არის ფიქცია. Მაგალითად, პროდუქციის მიწოდების დროს სკოლებში მერხები როდესაც მიაქვთ, დათქმა არის, რომ წარმოადგინოს ექსპერტიზის დასკვნა სამხარაულის ან უცხოეთიდან. Მაგრამ მე გეკითხებით, უცხოეთში არსებულ კომპანიას რა ნიმუში მიუტანეს, ვინმე მიციის? Კარგი ნიმუში მიუტანეს, რა თქმა უნდა. ჩამოიტანს დასკვნას, დადებს ამ შემთხვევაში შემსყიდველთან და პროდუქციას აწვდის ძალიან ცუცს. Anu gamodis rom realurat shemsqedveli organizatsia indomba im saeksperto biuros romelsats tavad irchevs kontraktori kompaniya rogorc Tbilisis meriashi ganmartaven damatebit sakhmtsipos mkhridan obyekti shemotsmeba ar khdeba Tbilisis meris moadgili atskhadebs rom sakhmtsipo tenderebshi qolas shemsqedveli da mimtsodebeli organizatsia erti da imave praktikit mushaobs da mat ar aqvt legitimatsia sakhmtsipos mer akreditirebul ekspertis dasqnashi echu sheidana Teni samsakhuri amotsmes akreditirebuli aris tu ara experti, actuar și să vă amintiți să cumiană, ce moțime bi supleva, rați ce moțime bulia, da, asebe, da, scunis și n-ar să amoțime. Aristuara, da, scuna, da, debit. Tbilisis municipalități, am și întrebări, ar da, vere, oleboda, cavela, dar ghis experti. Rom, ce să vă amintiți, expertizis, expertizam, optari. Ce în tanam și rămas, ar conda, ce să vă amintiți, legitimațiero, da, șeet, ana, eciui, să cum se poși, asta cum se poși, აკრედიტირებული ექსპერტის დასკვნაში ეჭვებ ფაქტია შემსყიდველ ორგანიზაციებს არ შეაქვთ. თუმცა ამ მიმართულებით მომუშავე იურისტები ამბობენ, რომ დღეს საქართველოში არსებული ინსპექტირების ორგანოებს შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვთ. Კობა ყალიჩავა ამბობს, რომ აკრედიტაციის მიღება სუბიექტებისთვის დღეს სირთულეს არ წარმოადგენს. მისი თქმით, ამ მიმართულებით კომპანიების მონიტორინგი ცუსტია. მონიტორინგი რომ გასამკაცრებელია, ამას აღიარებენ თავად საკანონმდებლო ორგანოშიც და ამბობენ, რომ ამ კუთხით შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა იგეგმება. Inspectorii bici, organul de salsahat miro, mahinji, sahi, anu. Este că tavad acreditația are barar tuli ambavi, gaci de eti șabloni, da, am șabloni s-a pus la zăpăl la organul, inspectorii bici, organul irebs, agața acreditația asta mere, batare ben, toate am expertize. Unebrivia, damkvetiari, da, interesebuli piri,
meori mulțumiri kerzo subiectii romelis am dat cota sahurcile bizna, amitom riski imisarom am putut face kerzo ebuli os drascuta. Ect sahsaha da modulosi aris. Da da vechi delegire basajaro funcție bisa kerzo pirem si serom am mazzi arhurcile de bada amate biti kmediti controli. Tenderi cel tarde va isi regulsua cel tarde. Acare cu șesule bizna amis monitoring isnațele. Ies, ratcoa unda. Factorul saciilor, suplimentat cam cât se va asta, și să vă amintiți, am asta dacă și eu, am și mecanisme pe raicne, mai chlamici, ce e vorba, tunca, ratca unda, esaris, șem sule, vă zdau, ok, de ulei, erti scriu, că te simți si rece, ia sulos, da, mi-au rescriu, mecanisme pe sulat, cu samuc, pe de ulei, maximul, ca să te cuscă cu problemul, care scobri nazii. Cam cât se debatoare, mi-i dăm pe bisahun să poșesc și dobșim monedele, calcauli, subiecte, bismimar, tam azi albat truacionem, stumce isit pacti, de unde ai tu costrom, zilin slande, sahun să poșesc și dobi, sa arăti mankierim harem, nahed, razet, cum am aflat concretul subiecte, bit sau brubel, ma grem și să vă amisi ca dați fotile, bismimar, arhteba. Adloba, isanu, ca johadei. Canalul Garacem a strâns fateme, bice acatos, președintii ruse, tenarse, buliu, vizor, regim, izgada, hedos, argamuri, schaus, acatos, sunt tauroba și chia, misacire, basu, erheda, însac, mei s-ar istram ragorț, Moldova, șimpop, ma președint, ma Moldova, colega stan, ertat, gamar, tu briefing, zeganat, schadam, araris, gamuri, schuli, ruse, ten sa, vizor, regim, izgada, hedos, moguiți, os, romelit, sac, mod liberal, uriat, reondul, pirobeb, și de romelit, șeid, lebam, am agresii, stros, ნაკლებად მისაღები იყო. Სალომე ზურაბიშვილის განცხადების კომენტირება დღეს მთავრობის სხდომის შემდეგ მედია ოთახში ჩამოსულ ფინანსთა მინისტრს მოუწია. Თელარეგელანტი იმყოფებოდა მთავრობის ადმინისტრაციაში და ის გვერდდება პირდაპირ ეთერში თელარას აღამომშვიდობის. გამარჯობა ბეთა. რა კითხვების დასმა მოახერხე კიდევ დამატებით მინისტრი? ბეკა, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მთავრობის სხდომის წინ პრემიერ-მინისტრს დღეს განცხადებები არ გაუკეთებია. ტრადიციულად სხდომის შემდეგ კი მხოლოდ ლაშა ხუციშვილი ჩამოვიდა მედიასთან მინისტრებიდან. Როგორც უკვე ვთქვით, განსხვავებით პრეზიდენტისგან, როგორც ჩანს, აღმასრულებელ ხელისუფლებაში ვერ ხედავენ რუსეთთან უვიზო რეჟიმის გადახედვის საჭიროებას. ფინანსთა მინისტრის თქმით, დღეს არსებული კონტროლის მექანიზმები ქვეყნის გამოწვევებს სრულად პასუხობს და თუ მომავალში ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, მხოლოდ მაშინ შეიძლება რუსეთთან სავიზო რეჟიმის გადახედვა. სხვადასხვა BMG-მ შინაგან საქმეთა სამინისტროდან რამდენიმე დღის წინ გამოითხოვა დეტალური ინფორმაცია სექტემბერში საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის რამდენიმე მოქალაქე იმყოფებოდა. ჩვენ ბოლო ხუთი წლის პერიოდი ავიღეთ და როგორც კი მივიღეთ ამ ინფორმაციას, საზოგადოებას აუცილებლად გავუზიარებთ, რა სურათი იქნება, რა შეეხება სხვა საკითხებს. დღეს მეცადეთ ფინანსთა მინისტრისგან მიგვეღო პასუხი კითხვაზე, რის ხარჯზე გავიდნენ მოგებაზე სახელმწიფო კომპანიები 2021 წელს. საქმე ის არის, რომ ხუთწლიანი ზარალის შემდეგ პირველად სახელმწიფო საწარმოები 527 მილიონიან მოგებაზე გავიდნენ. შეგვიძლია მოვისმინოთ მინისტრის განმარტება. Zogadat, როდესაც ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა უნჯობესდება, უნჯობესდება როგორც სახელმწიფო, ისე არასახელმწიფო საწარმოების ფინანსური მდგომარეობა. შესაბამისად, ბუნებრივია, პირველ რიგში სწორედ ეს არის ფაქტორი იმისა, რომ სახელმწიფო საწარმოებს საწარმოები გასულ წელს გავიდნენ მოგებაზე და წელსაც საკმაოდ გაუნჯობესებული პარამეტრები აქვთ. Უფრო კონკრეტული ფაქტორები შეგვიძლია დავასახელოთ? Რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფაქტორი ვალუტის კურსის ნაწილიც არის, თუმცა ესეც თავში ნარსით ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკური მდგომარეობის გაუნჯობესების გამო სწორედ ვალუტის კურსმა შესაბამისი, ესე ვთქვათ, კარი პოზიცია ჰქონდა მიმდინარე წელს, გარკვეულწილად სახეზე გვაქვს უგამყარების, ასე ვთქვათ, ტენდენცია, თუ არ ჩავყრით მცირე პერიოდით გარკვეულ, ასე ვთქვათ, რყევებს. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე დამტკიცდება სახელმწიფო საწარმოების რეფორმირების სტრატეგია, რომლის საფუძველზეც უნდა განხორციელდეს კომპანიების კორპორატიზაცია. ამ თემებს BMG, რა თქმა უნდა, მომავალშიც მიადევნებს თვალყურს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დღეს საშუალება ჰქონდა ფინანსთა მინისტრისთვის დაგვესვა კითხვა, შეეხებოდა ფისკალურ დეცენტრალიზაციას. საქმე ის არის, რომ 2023 წლისთვის მთავრობა გეგმავს პარლამენტს წარუდგინოს პროექტი, რომლის მიხედვითაც დასაქმებულთა საშემოსავლო გადასახადის ნაწილი ადგილობრივ თვითმართველობებში მიმართება. ბუნებრივია, BMG დაინტერესდა, რა ფორმულაზე მუშაობს ფინანსთა სამინისტრო, მაგრამ კონკრეტული პასუხი დღეს ვერ მივიღეთ. Თვითონ ფორმულა უშუალოდ, რომელიც საშემოსავლო გადასახადს ეხება, ეს თუბად მარტივი ადმინისტრებადი არ არის, რომ მიაკუთვნო უშუალოდ იქ დასაქმებულს
Registrații se mișcă cu adevărat cu factori biari, am ascuns de băieți cu atât de uprometat este cu atât cu ză. Îmi spuneți rom formulare aluratii cu samatliani, dar moțteșii se rom cu atât este mai regiunul, mai o regiunist am cam ei rozdăse și am de ce să bem însă am imartul de bit gzel de ba mușaoba procesi ari se cu atât trebuie. Răcea care bam tavru bisecdom este grevândul săcet chib sultărt meti săcet chigani chilis irtărti mida gama uguaz cea care boda gogunis caris electrosat guris proiect romelit sa moiț onam tavru bam terjola sadat chibulis municipalitate bis teritoria ze caris electrosat guris moțco basitualistii nepses proiectim na rogortim tavru bis mirgaur cele buli pres realizi Daniel Kovam proiectis sahire buli bada axlo bit as 80 milioane dolari a cum bune previa vtilo tu pro meti gavigot proiectis cea care ma choris vinari investori companie, da, mă sucăm BMC RTL-i ce se-ți aici. Ahot, cu ecneva toară, mă mă lășe Karinski, Deverti, Elektrosadguri, mă băbate. Da, să-i tu randine dicția, vă-i spune morandume bi proiectat, da, n-am dul Karinskum zis Sadguri, vă deseți arana clip să-i interesu. S-a interesu, că e bătano, ți-a dea BMGZ, da, s-a acris cursi mă curebele, am colapăr să o ahloes mă mă lășe Gaiger, tu gahte bat snobi. Canal Zocciune Test, Grisfate, Mebica, Oto, Ogeanda, Cis, Program, Spark, Depsi, Arade, Quaturii, Taripe, Bieda, Imedigwax, DRG, Metodi, Samo, Kmedeba, Klinik, Epsam, Wasunt, Epsam, Mișec, Ogeanda, Cis, Asociații, Skenzonelma, Nino, Kiknadzem, DRG, Metodi, Prezentații, Sešem, Deganac, Hadamisi, Etkmit, Ogeanda, Cis, Asociații, RTN, Epsas, Semet, Klinika, Statit, Mishoela, Miesal, Meba, DRG, Metodi, Zegada, Slos, Itkoze, Klinike, Bishemo, Sauali, Gaiser, Deba, Tuara, Kiknadze, Pasu, Hopstrom, Dres, Aris, Arade, Quatur, Taripebi, Sakoto, Ogeanda, Cis, Program, Spark, Lepsi. Să acum discursul am îndrăsulat bolii, am adus la bocură trebuie să-i stăm hamis.